ქართული ენის დღისადმი მიძღვნილი სასწავლო საგანმანათლებლო შემოქმედებითი შეხვედრა ენა დედაერისა. ღონისძიებას ესწრებოდნენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები, მარნეულის რაიონის აზერბაიჯანული და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საჯარო სკოლის პედაგოგები და მოსწავლეები, ასევე საქველმოქმედო სახლ მომავლის გზის აღსაზრდელები. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი ქართველისთვის. ჩვენი ენა ეს არ არის მარტო საკომუნიკაციო საშუალება. ჩვენი ენა არის დიდი საიდუმლოებებით მოცული, რაზეც მე ხშირად მიფიქრია და ამაზე ვსაუბრობ კიდევაც. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აფხაზეთის სულიერების და კულტურის ცენტრს, რომ ეს მნიშვნელოვანი დღე მათ ამ წინვალე ღონისძიებით აღნიშნეს. დღეს ნამდვილად ღირს შესანიშნავი დღეა. ქართული ენის ზეიმი, დედაენის ზეიმის დღე. იაკობ გოგებაშვილმა დიდი ღვაწლი გასწია ქართული ენის განვითარებისათვის, ქართული სახელმძღვანელობის შექმნისა და გამოცემისათვის, პირველ რიგში დედაენისათვის. დღეს ჩვენ ერთად ზეიმობთ, როგორც ქართველი ბავშვები, აგრეთვე საქართველოს მოქალაქე ეთნიკური აზერბაიჯანელები. ამ თანამშრომლობას უკვე 10 წლიანი ისტორია აქვს, ესე იგი აფხაზეთის საჯარო სკოლებსა და არაქართულენოვან სკოლებს შორის. ეს დაიწყო 2006 წლიდან, ბავშვებმა მიიღეს მონაწილეობა და დაგეგმეს სხვადასხვა ღონისძიებები, იღებენ მონაწილეობა სხვადასხვა პროექტებში, დაწყებული თქვათ რუხის ხიდთან სამშვიდობო მარშით, შემდეგ ეს გაგრძელდა უკვე ბოლნისის რაიონში, სოფელ მამხუთში. მადლობას მოახსენებ ამ პროექტის ორგანიზატორებს, დღევანდელი დღის ორგანიზატორებს, რადგან ასეთი მსგავსი პროექტები ხელს უწყობს ჩვენი ეთნიკური ჯგუფების არაქართულენოვანი მოსწავლეების მიერ საქართველოს ისტორიის უკეთგაცნობას, ქართული კულტურის ყოფა-ცხოვრების უკეთგაცნობას, მათ ეძლევათ საშუალება გაიცნონ თავისი თანატოლი ქართველი ბავშვები და ერთად დაგეგმონ სხვა მრავალი ღონისძიება. კვალიფიციური პედაგოგები ვასწავლით ქვემო ქართლსა და სამცხე-ჯავახეთში ქართულს როგორც მეორე ენას. ამ რეგიონში საკმაოდ დიდია პრობლემა, ანუ მოსახლეობას აქვს ენობრივი ბარიერი, რის გამოც ვერ ახერხებენ სათანადო ინტეგრაციას. ჩვენ ვეხმარებით მათ, რომ ქართული ენა შეისწავლონ საფუძვლიანად და შემდეგ მომავალში ახალგაზრდებმა თავი დაიმკვიდრონ საქართველოში, ისწავლონ საქართველოს უნივერსიტეტებში, იმუშაონ და მონაწილეობა მიიღონ საქართველოს აღმშენებლობის პროცესში. ასევე ჩვენ ვეხმარებით მასწავლებლებს, რომლებმაც არიციან ქართული. აფხაზეთის განათლების სამინისტროსთან ჩვენ გვაქვს ურთიერთობა უკვე წლებია და ყოველი წლის 14 აპრილს ვიკრიბებით და აზერბაიჯანულ ენოვანი ბავშვები და აფხაზეთიდან დევნილი სკოლის მოსწავლეები ერთობლივ ღონისძიებას ატარებენ. მე ძალიან მიხარია, რომ ვიღებ ამ შესანიშნავ ღონისძიებაში აქტიურ მონაწილეობას. მინდა მოგილოცოთ ყველა ქართველ და ჩვენს არაქართველ ნამდვილ მეგობრებს ეს გენიალური დღე. მოგილოცავთ ყველას ქართული ენის დღეს, 14 აპრილს. ქართული ენა არის ტიტი ისტორიის მკონე ენა და ქართულ ენაზე ბევრი გენიალური ნაწარმოებია შექმნილი. მე ძალიან მჭირდება ქართული ენის კარგად შესწავლა და მომავალში ფიქრობ, რომ საქართველოში ვისწავლო, ვიცხოვრო და ვიმუშაო, თავისუფლად ვისაუბრო და ვიკითხო ქართულად. ჩემი სკოლის სახლით მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ქართლის სახელმწიფო ენის. ჩემთვის ქართლის ცოდნა ნიშნავს მღავდეს ბევრი ქართული მეგობარი, მივიღო ხარისხიანი განათლება და მონაწილეობა მივიღო ჩვენს ქვეყანას და საზოგადოების განვითარებაში. მოგილოცავთ ყველას ქართული ენის დღეს და ქართული ენას დიდი ისტორია აქვს. საქართველოში ვცხოვრობ და ქართული ენას კარგად უნდა ვიცოდეთ. შეხვედრის ორგანიზატორები იყვნენ აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტრო, ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. საღამოს დასრულების შემდეგ ღონისძიების მონაწილეებმა ყვავილებით შეამკეს დედაენის ძეგლი.